Regionis turistuli potenciális gátznobis miznit, hacsaris turizmis departamentu ukrajnal tur operatorebs umaspindlebs. Uchol koalebs hacsarashi mokmedi turistuli saagentoibis tsarmomadgelebis shekhnen da am sferoshi ertmanets sakutari gamotsdileba gauziaris. Ukrainali tur operatorebis gantskhadobit mzgavsitebis shekhodrebi mat sashualebas mistems. Hacsaris mimartulebit turebi upro organizebulat dagegmon. Otkhkatsiani tur operatorebis jgupi hacsarashi 5 dges darcheba am khnis ganmavlobashi iseni regionis sastumroebis menedjments gaitsnobian da atvalere ქალაქის ღირსშესანიშნაობებს სამომავლოდ ბათუმის უკრაინელი პრესის წარმომადგენლებიც ეწვევიან და საკუთარ ბეჭდურ და ინტერნეტ გამოცემებში ბათუმის ტურისტულ პოტენციალს პოპულარიზაციას გაუწევენ. დღეს ტურიზმის დეპარტამენტი მასპინძლობს უკრაინიდან ჩამოსულ ინფოტურს, რომელიც შედგება სხვადასხვა უკრაინული სააგენტოებისაგან. ბუნებრივია, უკრაინელი სააგენტოები ხვდებიან დღეს ჩვენთან ასევე ადგილობრივ სააგენტოებს, რომელთანაც მათ აქვთ კონტაქტების გაცვლა და ასევე ისინი გეგმავენ სამომავლო თანამშრომლობას ტურიზმის სფეროში. აჭარაში ჩამოსული უკრაინელი ტუროპერატორები, რა თქმა უნდა, ჩვენს რეგიონსაც გაეცნენ. სასიამოვნოა, რომ დიდი აქცენტია გაკეთებული და ქალაქი უკვე ძალიან ლამაზი და მშვენიერია, მიმზიდველი არის ტუროპერატორებისთვის, ტურისტებისთვის და ჩვენთვისაც, როგორც ტუროპერატორებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ეს ინერცია არ დაიკარგებათ.